კერძო სტომატოლოგიური კლინიკების მფლობელები აცხადებენ, რომ მათი უმრავლესობა დახურვის საფრთხის წინაშე დგას. ვინაიდან მომდევნო თვიდან სტომატოლოგიური კაბინეტებისთვის ახალი სავალდებულო წესები შედის ძალაში, რომელთა დაკმაყოფილებასაც ისინი უბრალოდ ვერ შეძლებენ და იძულებულები იქნებიან მუშაობა შეწყვიტონ. Პირველი მაისიდან სტომატოლოგიური კაბინეტებისთვის ახალი რეგულაციები ამოქმედება, რომელიც სპეციალისტების არაერთ ცვლილებას ითვალისწინებს. საქართველოში არსებული ყველა კბილის კლინიკა უზრუნველყოფილი უნდა იყოს პანდუსებით. სტომატოლოგიური კაბინეტის ფართობი კი 14 კვადრატულ მეტრს უნდა აღემატებოდეს. ეს გადაწყვეტილება მიუღებელია საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციისთვის. წარმოგიდგენით, ხო, ორ თვეში ვინც ვერ გააკეთებს პანდუს, ვინც 14 კვადრატულს ვერ შესთავაზებს სახელმწიფოს, რა მოხდება? ეს ადამიანები იძულებული იქნებიან დახურონ კლინიკას, სამსახურიდან დაითხოვონ თანამშრომლები. რუსეთი, ყირგიზეთი და ავსტრალია ეს იმ ქვეყნების სრული ჩამონათვალია, სადაც სტომატოლოგიურ კლინიკებს სახელმწიფო ფართის კონტროლს ავალდებულებს. ჩვენს ქვეყანაში მსგავსი პრობლემის წინაშე არასდროს მდგარ ვართ. მიმაჩნია, რომ მთავრობის წევრები და სტომატოლოგები ამ პრობლემების მოგვარებას ერთად უნდა ცდილობდნენ. ასე მოხდა ირლანდიაშიც და ასე ხდება ყველა ცივილურ ქვეყანაში. მსგავსი გადაწყვეტილებები ერთობლივად უნდა მიიღონ. ევროპული სტანდარტები ძირითადად სავარძლები 8 კვადრატული მეტრიდან 12 კვადრატული მეტრის ოდენობით ისაზღვრება. რეგულაციის მიღების შემთხვევაში სტომატოლოგიური კაბინეტები ვალდებული ხდებიან საკუთარი ფუნქციონირების შესახებ ინფორმაცია რეგულაციის სააგენტოს მიაწოდონ. 2002 წლიდან ფუნქციონირების შესახებ ინფორმაციასა და წლიურ ანგარიშს ჯანდაცვის სამინისტრო მხოლოდ ლიცენზირებული კაბინეტებისაგან იღებს. თუ ადამიანი რაღაც კონკრეტულ კვადრატულ მეტრზე ვერ ჩაატარებს მომსახურებას და მას სჭირდება მეტი კვადრატული მეტრი, ის რომ ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროში გვეთქვის, რომ ინდივიდუალური ლიფტები შევიძინოთ ისთვის შესამოპირებისთვის, რომელიც თურმე 16000 ევრო ღირს და ამის შეძენა თუ მოხდა ყველა კლინიკას, ბუნებრივია ეს რაღაცა მომენტით ფასი შესაძლებელია გაზარდოს. კი, არის ეს ვერსიაც, რომ ეს ვიღაცის ინტერესს ემსახურება, რომ მხოლოდ 2002 წლამდე არსებული დიდი კლინიკები შეძლებენ ამ 14 კვადრატული სტანდარტის დაკმაყოფილებას. ახალი რეგულაცია ითვალისწინებს კონტროლს ხელსაწყოების სტერილიზაციაზე, თუმცა ექიმები თვლიან, რომ ამ მექანიზმის გამკაცრება კიდევ უფრო სჭირდება. 2002 წლიდან მხოლოდ სტომატოლოგების კეთილნებაზე იყო დამოკიდებული, გაუკეთებდნენ თუ არა გამოყენებულ ხელსაწყოების სტერილიზაციას, მათ არავინ ამოწმებდა. სტომატოლოგთა ასოციაციამ რეგულაციის პროცესში ჩართულობის თხოვნით უკვე მიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და ჯანდაცვის მინისტრს.